ეთერში ახალი ექვსა და ჩვენ კიდევ ერთხელ მიბრუნდებით ქუთაის, სადაც რამდენიმე ადამიანი დაიღუპა პაუბედური შემთხვევის შედეგად. ცოტა ხნის წინ ქუთაისის პარლამენტის შენობის ერთ-ერთი ხარაჩო ჩამოინდრა. Არიან დაშავებულებიც, ისინი უკვე გადაიყვანეს საავადმყოფოებში და ახლა ქუთაისიდან სატელეფონო ხაზია ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი ლიდერი გუბა სანიკიძე. რამდენადაც ინფორმაცია მოგვს, ბატონ გუბას საღამშიდობის, ჩვენ იმყოფებით საავადმყოფოებში და მოინახულეთ დაშავებულები. ჩვენ ბოდის დიხდით ტექნიკური შეფარხებისთვის და განვარძობთ გამოშვებას უცხოეთში მიმდინარე მოვლენებით. ავღანეთში შეერთებული შტატების სამხედრო ვერტმფრენი ჩამოარდეს. ეკიპაჟის ყველა წევრი ადრილზე დაიღუპა. კატასტროფა ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში მოხდა. ვერტმფრენს სავარაუდოდ ნახმტყორცნიდან ესროლეს ჭურვი. მომხდართან დაკავშირებით პასუხისმგებლობა თალიბანმა აიღო. ავღანეთში გახშირებული ტერორტების ფონზე შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი ქაბულში ჩავიდა. ლეონ პანეტა კოალიციის სარდალ გენერალ ჯონ ალენთან ერთად ჯარების დაყვანის შეთმას განიხილავს. ბოლო დღეებში ავღანეთის მთავრობასთან ჩრდილო ატლანტიკურ ალიანს შორის ურთიერთობა დაიძაბა. ქვეყნის პრეზიდენტი ნატოს ძალებს 18 მშვიდობიანი მოქალაქის მოკვლაში ადანაშაულებს. კოალიციის სარდლობის განცხადებით ავიაირიშები მხოლოდ თალიბების წინააღმდეგ განხორციელდა. ავღანეთში ჩასვლამდე ლეონ პანეტა ინდოეთში იმყოფებოდა, სადაც ტერორისტთან ბრძოლის შესახებ ისაუბრა. პაკისტანთან ურთიერთობა გართულებულია, მაგრამ კავშირი აუცილებელია. პაკისტანის მხრიდან ალ-ქაიდა საზღვარს კვეთდა კოალიციის ძალებს თავს ესხმის. ჩვენ გავაგრძელებთ მტრის წინააღმდეგ ბრძოლას. სამთავრობო ჯარების იერიშ სირიის ქალაქ ჰამაში 78 ადამიანი ამსხვერპლა. თვითმხილველების განცხადებით 40-ზე მეტი ქალი და ბავშვი დაიღუპა. ოპოზიციის მტკიცებით ასადის რეჟიმმა 4 შაბათს მთელი ქვეყნის მასშტაბით 150-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე მოკლა. ჰილარი კლინტონი აზერბაიჯანის ხელისუფლებას ადამიანის უფლებების დაცვისკენ მოუწოდებს. ბაქოში 5-საათიანი ვიზიტის შემდეგ აზერბაიჯანელ კოლეგასთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე სახელმწიფო მდივანმა სირიაში ძალაუფლების პოლიტიკური რძით შეცვლის აუცილებლობაზეც ისაუბრა. აზერბაიჯანიდან ჰილარი კლინტონი თურქეთში გაემგზავრა, სადაც განხილვის მთავარი თემა კვლავ სირია იყო. როგორც ყოველთვის ხელისუფლებას მოუწოდებთ, დაიცვას მოქალაქეების უფლება აზრის მშვიდობიანი გზით გამოხატვის შესახებ და გაათავისუფლოს ის ადამიანები, რომლებიც პრესასა თუ ქუჩაში თავიანთ აზრს გამოხატავდნენ ან ადამიანის უფლებებს იცავდნენ. მასწავლებლების მასშტაბური გრაფიცვა ავსტრალიაში, მელბურნის ქუჩებში სამუშაო პირობების გაუმჯობესებისა და ხელფასის მომატების მოთხოვნით 11,000-მდე დემონსტრანტი გავიდა. ვიქტორიის შტატში 150-მდე სკოლაში შეჩერებულია სასწავლო პროცესი. პედაგოგები ადგილობრივ ხელისუფლებას წინასაარჩევნო დაპირების შესრულებისკენ მოუწოდებენ, რომლის მიხედვით ვიქტორიის შტატის მასწავლებლებს ყველაზე მაღალი ანაზღაურება უნდა ჰქონდეთ. ჰაკერების თავდასხმის შესახებ ინტერნეტ ვერტი Google მომხმარებელს აფრთხილებს. კომპანიის განცხადებით, სხვადასხვა ქვეყნის მთავრობები Google-ის ელექტრონულ ფოსტებზე სავარაუდოდ კიბერშეტევას ახორციელებენ. ჰაკერების სამიზნე ელექტრონულ ფოსტასთან ერთად მომხმარებლის კომპიუტერიცაა, რომელიც მწყობრიდან გამოდის. Google მომხმარებელს პაროლის გაძლიერებას ურჩევს.